მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს YouTube მაყურებელს. მივესალმებით. შენც მიესალმები, ხო? მეც მივესალმები. მადლობა. დიდი სიყვარულით. მოდი, დღევანდელი დღე დაუთმოთ ჯეტურ როგორ ქვია? T2-ს. T2-ის განხილვას. ეს ახალგაზრდა ბიჭები არიან უშუალოდ ჯეტურის მომყვანის, გამყიდველის და ფულის მომტანის. აქედან გამომდინარე ის ჯეტურები T2, რომელსაც ელოდებოდა საქართველოს მოსახლეობა, 60 ავტომობილი უკვე არის საქართველოში და დღეს ჩვენ დაგათვალიერებიებთ 25 წლის მოდელს. მარი, გამარჯობა, მოგესალმებით და ერთი მნიშვნელოვანი დღე არის დღეს მათე მოტორსისთვისაც. რა, ეს ბიჭები არიან უშუალოდ ჯეტურის ხელმძღვანელებიც, მომყვანიც, გამყიდველიც და მერე გარანტიის გამცემებიც. მაგრამ ხო არის სამ თვეში, წელიწადში ერთი ადამიანი უნდა დაასახელო საუკეთესო მათე მოტორსელი, სტაჟიანი, ჭკვიანი, დამჯერე და ვინ იქნება ეს? ნათია. ნათია, მოდი. <laughs> ნათია, მოდი შენი სალამი. გამარჯობა. ყველანი საუკეთესოები არიან მათე მოტორსში. მაგრამ რთულია გამოარჩიო ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად. მაგრამ ძლიერი კონკურენცია იყო. აი, უყურე, მაგრამ არის ესეთი. არის ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც არავინ არ მოუყვანია, კარგი დედის, კარგი მამის გაზრდილი, თავისით ჩვენთან მოვიდა ძალიან პატარა ბიჭი და პირველად ვერ არჩევდა, ვთქვათ, ჟიგულს ჯეტურიდან, მაგრამ დღეს ჯეტურის გაყიდვებს ხელმძღვანელობს. მოითმინა, ისწავლა და დღეს უკვე მაგარი ბიჭია, თან წესიერი ბიჭია, თან დამჯერეა, თან განათლებულია და თან ყველაფრით ღმერთმა დააჯილდოვა. აი, ჩემთან ადამიანი ერთი წელი რო იმუშავებს, ის უნდა იყოს ცეცხლი და მოტივაცია უნდა მივცე ესეთ ახალგაზრდებს, რომ იმუშაოს. მე ნათია გეთანხმები, რომ ყველა კარგი ბიჭები არიან, მაგრამ მაინც ერთი უნდა დავასახელოთ საუკეთესო მათე მოტორსელი და ეს არის ზვიად ნაჭყებია. ზვიად, გისურვებ წარმატებას, ხო ხედავ? ულამაზესი ბუღალტერი, ულამაზესი ბუღალტერმა საჩუქარი გადაგცა და ესე იქნება ყველა თანამშრომლებს. თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც უშუალოდ აი ამ ჯეტურს ხელმძღვანელობთ. აბა, რა სიტყვი? ზვიად გილოცავ, მართლაც უპირობოდ ძალიან თავდაუზოგავი თანამშრომელი ხარ, არაფერს არ იშურებ მათე მოტორსისთვის და ჩვენ ამას ვაფასებთ და მადლობას გიხდით თქვენც დათო, გიორგი, კახა, თქვენი შრომისთვის და წინ და წინ ყოველთვის. ნათია, რამდენი მიეცი? მათახე. ბევრია. გვეყოფა დღეს რესტორანში, ხო? როგორც მითხარით, ისე ბევრია. კაი გოგო ხარ. მოდი, ახლა განვიხილოთ ჩვენ ნათია ჯეტურ T2. იცით ჩვენ მოსახლეობა მისის, რომ ეს ჯეტური ჩვენია მარტო საქართველოში კი არა, მთელ ამიერკავკასიაში ვყიდით, სადაც შესაძლებელია მისი გაყიდვა. ეს არ არის აბაშა ბინის ქვეშ, ეს არის მათე მოტორსი და მისი ფილიალები. მოდი, მე მინდა გთხოვო პირადად თქვენ რო ერთი 25 წლის მოდელი გამოიყვანეთ და უცებ დავტესტოთ, დავათვალიეროთ, აბა რა ხდება. კოტე, კოტე, თქვენმა მეუღლემ დამირეკა, რომ ერთიო განვადებით, ერთი ავტომობილიო განვადებით გამოიყვანოსო. და აპირებ ამას. აპირებ? გამოიყვანე. ეს უკვე არის ნათია, მოიწიეთ, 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 აქეთ მოიწიეთ. ეს უკვე არის 25 წლის მოდელი, ვინაიდან დამატებით აქვს ბევრი სხვადასხვა ფუნქცია, რომელსაც ახლა ბატონი გიორგი გაგაცნობთ. გიო, აბა აგვიხსენი, აი ახლა რა ხდება? 25 წლის მოდელი. მოგესალმებით, ჯეტური T2 არის პეკინში აწყობილი, რომელიც გამოირჩევა ავტომატური გადაცემათა კოლოფით. სხვა დანარჩენი ავტომობილები, რომელიც აქამდე გაყიდულა საქართველოში T2-ები, ყველა იყო რობოტი გადაცემათა კოლოფით. რომელიც არ ვარგა. რომელიც არ ვარგა. მაგრამ ჩვენი გაყიდული არ არის. ჩვენი გაყიდული არა, ჩვენი გაყიდული რომელია? ავტომატური გადაცემათა კოლოფით. რომელსაც უკან აქვს საბურავი. საბურავი. ხო. ეს ავტომობილი სწორედ გამოირჩევა ავტომატური გადაცემათა კოლოფით. არის ფულ პაკეტი და ყველანაირი ფუნქცია აქვს ავტომობილს. მობრძანდით მათე მოტორში საუკეთესო პირობებით. აი ვაჩვენოთ ახლა ის გადაცემათა კოლოფი. მოდით, მობრძანდით, აჩვენე კაი ისა. ეს არის ავტომატური გადაცემათა კოლოფი, 25 წლის მოდელი, ამას ეძახოდნენ, მოდი ბიძია. ამას ეძახოდნენ full options. ხო? რა მეც ესე ვიცნობ. Full option, ხო? კი. და მოგწონს ეს ავტომობილი? ძალიან მომწონს. და ამის მე ხო ხშირად დავდივარ ამ რა თქმა უნდა, ავტომობილით და თუ ვინმე ეს ავტომობილი იცის, მარიამმა ყველაზე იცის, კარგად. ყველაზე კარგად. და მინდა გითხრათ, აი ბაკურიანში ყველგან მავალი. აი 4-4-ზე ყველგან მავალი და საუკეთესო ავტომობილი. ახლა მარიამ, ჩვენ არ გვინდა მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანოს ვიღაცეებმა თითო როლა რო შემოყავთ ავტომობილები და სადღაც ყიდიან, ხო? ამიტომ უყურეთ, ეს არის საუკეთესო ვარიანტის ავტომობილი. საუკეთესო ვარიანტის, გიო, შენ თქვი რომ პეკინის ქარხანაში აწყობილი, რომელსაც უყურეთ, რომელსაც უკან საბურავი აქვს, იმას აქვს ავტომატური გადაცემათა კოლოფი. ახლა თქვენ ავტომობილს, ვინც სადღაც ვითომ 300 ლარად თუ დოლარად უფრო იაფად იყიდეთ ჯეტურ T2, ახლა ჩამოდით მანქანიდან, მიდით და ნახეთ რა კარობკა უყენია თქვენს ავტომობილს. და ჩვენ რო გავყიდეთ ავტომობილები, აი იმის გადაცემათა კოლოფი ვნახოთ თუ როგორია. ჩვენ რასაც ვყიდით, მასზე ვაგებთ პასუხს. მარი, მობრძანდით, როგორია? აი შენს ახლობლებს ურჩევდი თუ არა ამ ავტომობილს? საუკეთესო ავტომობილია მართლა სამართავად, სადაც გინდა წადი, მთაში, ზღვაზე, კომფორტული. აი ვიღაცები ამბობენ ეს, აი ამას უკვე 25 წლის მოდელს სხვა ბევრი რაღაც ფუნქციები აქვს. ეს მის საქმეს აკეთებს, ქალბატონო. მის საქმეს ზევით, როცა ასვლა დაგჭირდება, ეს ესე აგერ უყურეთ, ეს ესე იღება და ზევით ახვალ რაღაცას დააწყობ დედამთილი, ხო? ჩემი დედამთილი. ჩხოროწყუში რო ჩახვალ და რაღაცას რო გამოგატანს დედამთილი, სოფლის ნობაც, აქ უნდა დაალაგო ყველაფერი და ბევრი უნდა გამომატანოს. ბევრი უნდა გამოგატანოს, იმიტომ რომ ნათია, ბევრი უნდა გამოგატანოს, იმიტომ რომ შეხედე უკანაც რამოდენ ადგილია. არა, იქით არა, იქით უნდა წაიღო ბევრი რა თქმა უნდა, მაგრამ აქეთ ცოტა მეტი უნდა გამოგატანოს. ერთი სიტყვით ვანახოთ მოსახლეობას ეს ავტომობილები. ჩვენ უკვე აქეთ კოტე აჩვენე, ჩვენ უკვე ხვალიდან უკვე დავიწყებთ ამ ავტომობილების გადაცემას იმ ადამიანებისთვის, ვისაც დაჯავშნილი ქონდა. ეს ავტომობილი არის დღეს საუკეთესო ვარიანტი და არ მინდა ახლა რომელ ავტომობილს შევადარო. 4-4-ზე, აი იმდენად კარგად დადის ეს ავტომობილი და აი იმდენად გვასიამოვნა, რა ვიცი, მარიამმა კინაღამ მანქანიადად გამყიდა ბაკურიანში. და ქალს მოეწონა, ერთ ქალს მოეწონა მანქანა. და მარიამს ეგონა რომ მანქანა მოეწონა თუ არა და თქვენ მოეწონე. კი, ვადასტურებ ამ ინფორმაციას. ახლა კიდევ ერთჯერ ყველა კომპანიაში არიან ახალგაზრდები, რომელსაც სტიმული ჭირდებათ, ხო? კიდევ ერთჯერ ზვიადის მშობლებს დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იმისთვის, რომ ასეთი წესიერი შვილი აღზარდეს. ყველას უნდა თავისი შვილი წესიერი იყოს, მაგრამ ხანდახან ხმამაღლა რო ეტყვი, კი არ უნდა გაიქცე სახლში მამა, ხმამაღლა მითხრეს იქო. ხმამაღლა იმიტომ გეუნებიან, რომ ხმა დაბლა არ გესმის. მაშინ ხმა მაღლა უნდა გითხრან, რომ გაიგოს, ხო? აი მითხარით, ამდენი წელია პატარა ბიჭი მოვიდა, ხო? ამდენი წელია აქ მუშაობს და თქვი, აი კაცურად თქვი, ოდესმე შენი შმა ვინმეს მიუცია? არა, გამორჩეულად შრომისმოყვარე ადამიანია. გაჩერებული გინახია მარი? არასდროს. ჩემი მოსვლის პირველივე დღიდან ვამბობ ხოლმე, რომ მეთქი რანაირად არის ესეთი. აი უყურე როგორ არის. რაციაზე მთელი დღე არის ზვიადი, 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 ზვიადი და აი ეს ძალიან დიდი წარმატებაა. შენი ბუღალტერი, აგერ ჩემი მოადგილე, აი ეს ბიჭები, ვინც თქვენთან მუშაობდნენ ამდენი ხანია, ეს ბიჭებიც ყველაფერს აკეთებენ და საუკეთესოები არიან და მინდა გისურვოთ წარმატებები. ხვალიდან დაიწყეთ ავტომობილების უკვე გაცემა იმ ადამიანებზე და მობრძანდით, ჯეტურების წვიმაა მათე მოტორში. გისურვებთ წარმატებას. კარგად.